ჯო ბაიდენი შეერთებული შტატების პრეზიდენტი აცხადებს, რომ შეერთებული შტატები არასდროს აღიარებს რუსეთის პრეტენზიებს უკრაინის ტერიტორიებზე. ამის შესახებ შეერთებული შტატების პრეზიდენტმა წყნარი ოკეანის კუნძულების ლიდერებთან შეხვედრისას გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მან უკრაინის რეგიონებში ჩატარებული ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმებს აბსოლუტურად ცრუ უწოდა და განაცხადა, რომ მათი შედეგები მოსკოვმა მოამზადა. სურს ვიყო ძალიან მკაფიო ამ საკითხის მიმართ. შეერთებული შტატები არასოდეს აღიარებს რუსეთის პრეტენზიებს უკრაინის სუვერენულ ტერიტორიაზე. ეს ეგრეთ წოდებული რეფერენდუმები იყო ცრუ, აბსოლუტური ტყუილი. შედეგები მომზადდა მოსკოვში. უკრაინელი ხალხის ჭეშმარიტი ტინება ვლინდება ყოველდღიურად, რამდენადაც ისინი სიცოცხლეს სწირავენ თავიანთი ხალხის გადასარჩენად და ქვეყნის დამოუკიდებლობის შესანარჩუნებლად. რუსეთის თავდასხმა უკრაინაზე პუტინის იმპერიული ამბიციების განსახორციელებლად არის გაეროს წესდების, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ძირითადი პრინციპების უხეში დარღვევა.